აი გამოერები თამარ? არა, ვერ მოერები. აა, გამარჯობა, როგორ ხარ? ნინი? არა? ისე ჩვენ ატყავთ, აი. ეს კიდევ, კიდევ. მე მოდისო. პატივი მთლად ყოფილიყავი არაჩვეულებრივი ანგელოზების სტუმარი. ვეცადეთ გაგვეფერადებია პატარების ცხოვრება ჩვენი ყურადღებით. მინდა ამ ანგელოზებს ნინის, მარის, ანის, სალომეს და გოჩას თავი დავამახსოვრო არა როგორც პოლიტიკოსმა, არამედ როგორც უფროსმა მეგობარმა და მინდა გავიდეს წლები და მრავალი წლის შემდეგ დღევანდელი დღე კარგად მოვიგონოთ. გამდიდრებული მივდივარ ამ ოჯახიდან, ვინაიდან ჩემის აზრით ყველაფერი წარმავალია. თანამდებობაც, სიმდიდრეც, მდგომარეობაც და თუ კი რამე არის მდგრადი და თუ კი რამე ღირებულებაა მდგრადი, ეს არის ურთიერთობა და განსაკუთრებით მიხარია, როდესაც ახალგაზრდებთან, ბავშვებთან მეძლევა ხოლმე შესაძლებლობა დამეგობრობის, დამეგობრების და დაახლოების და ჩემი როგორც ერთი ადამიანის სურვილი არის, რომ მთელ საქართველოსში ყველა მოქალაქეს, იქნება ეს სოფელი რუხი, ზუგდიდის რაიონი, თბილისი, ქუთაისი თუ მთელი ქვეყანა, 365 დღის განმავლობაში ხომ ღიმილის ხალისი ჰქონოდეს.